Elita Burgis ran naqidi avtomobilebis radaformebas amdromde ver axerxebs akhali mflobeli Alexandre Ronjesi shertebuli shtatebis mokralates sami satvirto avtomobilis radaformebaze momsakhurobis agentoshi uars im motivite obnebian rom Elita Burgis mankanebi daqadagebulia tumsa Ronjesma avtomobilebi daqadagebamde ori qverit adre sheizina am periodis ranmalobashi radaformebis protsesis dajianorebas momsakhurobis agentoshi tekhnikuri problemebit khsmitnen დავდიოდით ერთი კვირა და ვაფიქსირებდი რომ თქვენ ყველაფერს აკეთებთ იმის გულისთვის რომ არ გადაგვიფორმოთ. მიზეზი იყო ტექნიკური შეფერხება. აღნიშნულთან დაკავშირებით უკვე დღეს უკვე სხვა პასუხი მოგვაწოდეს გეუბნებიან რომ გადამისამართებული ვართ მათი განცხადებით საგადასახადო ორგანოში და იქ უნდა ვარკვიოთ ადაღის თაობაზე თუ რა უფლებრივ მდგომარეობაშია აღნიშნული მოძრავი მოცემული მომენტისათვის ელიტა ბურჯის კონებას დაედო ანა და შესაბამისად გადაგადებული კონების გასვისება ვერ ხდება მანამ სანამ ეს კონება არ იქნება ამოცული ადეგის დადების აქტიდან შესაბამისად ამაში ყველა პრობლემა ელიტა ბურჯის მომენტისათვის